წულუკიანი კოტე კუბლაშვილს საჯარო დებატებში იწვევს. საქართველოს იუსტიციის მინისტრი გმობს მართლმსაჯულების ხელმძღვანელთა მიერ მოსამართლეთა შეცდომაში შეყვანის მცდელობას, ნათქვამია იუსტიციის სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. იუსტიციის მინისტრი თვლის, რომ დაუშვებელია მოსამართლეთა გარკვეული ჯგუფების შეცდომაში შეყვანის მიზნით გამოგონილი მიზეზებით ორგანიზებულ ღონისძიებებზე მათი ქალაქგარეთ გაყვანა და იქ მოსამართლეთა დარწმუნების მცდელობა, რომ თუ ისინი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დამოუკიდებელ შემადგენლობას მხარს დაუჭერენ, ამით მათ საფრთხე შეექმნებათ, აღნიშნულია განცხადებაში. წულუკიანი აცხადებს, რომ 9 ივნისი უმნიშვნელოვანესი დღეა ქართული მართლმსაჯულების ისტორიაში და იმით გამოთქვამს, რომ მოსამართლეები თავიანთი ღირსების შესაბამისად დემოკრატიულ და გამჭვირვალე არჩევნებს ჩაატარებენ. იუსტიციის მინისტრი ამ და სხვა საკითხებზე უზენაესი საბჭოს თავმჯდომარეს საჯარო დებატებში იწვევს.